მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skins Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი. გუშინ იყო ჩემპიონთა ლიგის ფინალი, სადაც PSG-მ, არ ვიცი ამ სიტყვას რა დავარქვა, ნუ გაანადგურა, მაგრამ სხვა სიტყვაც ქვია ალბათ, არ ვიცი. ეს ინტერი, რომელიც ძალით გაათრიეს ჩემპიონთა ლიგის ფინალში, მოგეხსენებათ ბარსელონასთან საჯობის დახმარებით, ჯარიმების დახმარებით, არ დანიშნული ჯარიმების დახმარებით, არ დანიშნული პენლების დახმარებით და ნუ შედეგიც სახეზე იყო, გადაუარეს, სადაც კვარამაც მიიღო მონაწილეობა და გოლი გაიტანა პირველი ქართული ჩემპიონთა ლიგურ ფინალში, ასე რომ მე ძალიან გახარებული ვარ. გილოცავთ ყველას, ვინც PSG-ს გულს შემადგივრობდით და იმედებიც არ გაგიცრუათ. მოკლედ აღარ გვინდა ამაზე ლაპარაკი, მე ძალიან ბედნიერი ვარ. დალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემ პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7% ზემოდან. ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ case opening-ი. და რითი თუ არ უნდა დავიწყოთ, თუ არა SK Pro-ი, რომელიც გაიაფთა. 15 დოლარი ყიდა თუ არ ვცდებ. ჟები ჯექპოტია ეს თუ რა არის ეს ჩერეზადინ. ხო? 15 დოლარი სულ დააგდო. კაია, მომწონს. რაღაცა Factory New მიყურებს ისე რა, გამხსენიო, ორი ცალიო. ტყუილა მიყურებდა 8 დოლარი და 4 დოლარი ძალიან, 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 ძალიან ცუდია. კარგი, აბა Galactic Face-ი გავხსნათ ერთი ცალი. რამე დაგვიგდე, თორე ესე არ ვარგა. 4 დოლარი რა არის? რა გავხსნა ეხა მე რო ცოტა ძვირი. აი ჰანამი. ერთი ცალი, ერთი ცალი რატო არ ვიცი, ორი ცალი მაინც გამიხსნა. აქეთ ხელთათვანი იქით ექსკლუზივი და დააგდო 20 დოლარიანი. მადლობა. აბა ორი ჯუჯუცუ. ბიჭო, ამ დანას ხშირად აგდებს ხოლმე სხვათა შორის, აი ამას. მაგრამ ეხლა არ დააგდო. 45, 6 დოლარი, სულ დააგდო ერთი. ანუ მინუს 50 დოლარი ქონდა ჩვენ ეხლა აქ. კაი, ერთ ტოპ პლეიერს გავხსნი, ერთ იმას და მერე დაბა ჩავყვები და რაღაცებს ვიპოვი რა. თემუ დააგდო. არ და აქეთ იგი დიდი ელური სკინები იყო. იგივე, აქეთ ხელთათვანი იქიდანა და შუაში პრინტ სტრიმი 34 დოლარიანი, ძალიან, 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 ძალიან მოუკლო ჩვენმა სკინ კლაბმა რაღაცების დაგდებას. კაი, მოდი დაბლა ჩავალ ეხლა მე და აქედან ავუყვები. ესენი არა, აი აქედან ავყვეთ ზემოთ. მე ეხლა გავხსნი, მეგობრებო. აქ ცუდად მიმდის ხელი და რაღაც მინდა რომ გავხსნა ეს მელშტორმი, რაც ერთს კი ქეისია ძალიან. ჩვენიერი დოპლერები 9 ბაიონეტი დევს. ექსკლუზივზე არ გაჩერდები, ხო? რა თქმა უნდა, არა, კოდ რედი. კაი, ზემოთ ავყვეთ და პრო ინვესტორი გავხსნათ, მოდი ორი ცალი. ე ბიჭო, რამე და 166 დოლარი? რატო ღირს ეს ესე ძვირი? სავა? მე პრობლემა არ მაქვს. პრო ინვესტორი. აბა ერთ ცალი გავხსნათ პრო ინვესტორი. რაღაც ბევრ განტრიარებდა თან ეს 166 დოლარი. რა ღირდა ეს 30 დოლარი ღირს, ხო? ერთი პრო, არა, აღარ დაგვიგდო. კოდ რედი. გაგვიმართლა ანუ რა. კაი. ტაკ, ავყვეთ ზემოთ. აქ ესენი არ მინდა, აი აქ არის ერთ-ერთი სკელეტონი მინდა რომ გავხსნა. დანა დაგვიგდე და GG-ია. მაგრამ არა, მესამე კოდრედი გვაქვს უკვე ამ ვიდეოში. თუ მეოთხეც შეიძლება ითქვას. 38 დოლარიანი კი არის. კაი, რომ კუკრიც დაუმატებიათ, ნახე. აბა, გავტესტოთ? გავტესტოთ ჩვენგან რამე ახალია. პირველად დავინახე და ეგრევე თვალში მოხვდა. კუკური დაგვიგდე ერთი, აბა. დანა. არა, ეხა დაგვიგდო heat thread, მაგრამ Factory New 23 დოლარი არ ღირს ძვირი ესეც, მაგრამ 100 დოლარი ღირდა თვითონ ამ დანის გახსნა და ძალიან დიდ მინუსში წავედით. ეხა მე ვფიქრობ, flip knife გავხსნათ თუ survival-ი. სულ გვაქვს 159 დოლარი. Flip-ი რო გავხსნათ, GG-ია, მაგრამ უნდა გავხსნათ. 50 დოლარი დაგვრჩება კიდე. დანა დაგვიგდე, გავყიდი. დანა დავიგდე, ეგრევე გავყიდი. გაჩერდი. აუ. 62 დოლარი. აი აქ 30 დოლარი რა გავხსნე ახლა 30 დოლარის. აი, Monsters per მოიცადე. აი იყოს Monster. ეხა აქ რო გაისროლოს რაღაც სასწაული. ოხ, ბოდიში, ცოტა გვაბიზომრე. Neon Oil. საშინელება. რა რამე დავაგდეთ ვაფშე, ნუ ის ერთი 166 დოლარიანი ეს დავაგდეთ და დალშე ისეთი არაფერი. რამდენი დოლარია? 82. მოდი 100 დოლარი გავუშვათ 300-ში. სულ მარჯვნივ აგდებთ ამ ბოლო დროს. არა, ეს არ მინდა, ეს მინდა. აა, აი ოდნავ ჩამოგიწევ და დააგდე მართლა. არა, მარჯვნივ დააგდო, მაგრამ ნუ ცოტა დაბლა ჩაცდა რა, ეგაა პრობლემა. ჩადაბლა რა. აი აქედან აქამდე დამედო. კაი, ეს სულ მარჯვნივ დააგდე, საწი, გასაგებია. აა, მოდი ისევ ეს იყოს. აი ესე დავდო. არა, ესენი მე მეკაიფებიან. ესენი მე მეკაიფებიან. კაი, მარჯვნივ უწევს რა. ამით უნდა დავაქამბექო, რამენაირად უნდა დავაქამბექო, არ მაინტერესებს. უეჭველი მარჯვნივ უნდა დააგდოს. აი ესე. არა, მარჯვნივ? ხო, მარჯვნივ დააგდო. აქ რო გამეჩერებინა. კაი ბიჭო, მე გადავება ეს. აი ამით უნდა დავაქამბექოთ. 3000-ში ვაპგრეიდებ ეგრევე ამას. აი ეგრევე ეს იყოს და აი ეს. აი ესე თუ რაღაცას ვიზავ, მე მგონი ხალხო. სხვანაირად უკვე ვეღარ ვშვები ვერაფერს. აი ესე თუ ვიზავ. არ ვიცი რა. 3000 დოლარიანი დავაგდეთ. ეგ არა. წავედი. კარგი იყო. ნუ ისეთი კარგი არა როგორც მინდოდა, მაგრამ მაინც კარგად დავამთავრეთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერილში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებაზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. კიდევ ერთხელ გილოცავთ კვარას ჩემპიონთა ლიგის მოგებას, ვინც PSG-ს გულშემატკივრობდით და ასე შემდეგ. აბა თქვენ იცით, კარგად იყავით, პაკა.